გემორე ანუ ჩივიტა ქალაქი რომელიც კვდება ქალაქს გეძახიან შენ იტალიის მთიანეთში ერთ მაღალ კლდეზე დაშენებულ პატარა დასახლებას პატარა იყავი წინადაც მაგრამ შენ სიახში მრავალი დიდი მოქანდაკე ხატვარი თუ მწერალი დაფრთიანდა და დღეს იტალიური კულტურის თვალის მომჭრელ გულქანდაში შენი მარგალიტების ბრწყინავენ. რაც გასაზიდი იყო შენი სანახებიდან, უკვე დიდი ხანია წარიტაცა მტერმაც და მოყვარემაც. დაცარიელდნენ შენი პატარა ქუჩები და თავად შენი სახელიც ჩივიტა დღეს ყველასათვის სიცარიელეთ ჟღერს. სიცარიელეთ ჟღერს, მაგრამ მოკვდაო, ამის თქმა შენზე მაინც ვერავინ გაბედა. და გეძახიან ქალაქს, რომელიც კვდება. La città che muore. უცხო თვალი იოლად ვერ შენიშნავს შენს მომაკვდაობას. ღია ფანჯრების რაფებზე თუ კიბეებზე, ქუჩის პირებზე თუ კედელ ყურებზე, ათასფერად ღვივიან მზრუნველი ხელით მოვლილი და გახარებული ყვავილები. და არავინ იცის, რომ ჩივიტას ოთხი მკვიდრი, ოთხი მოხუცი ადამიანი ქმნის ამ ქალაქში სიცოცხლის ილუზიას. ოთხი მოხუცი გვის ყველა ქუჩას, მიტოვებული სახლების ფანჯრების რაფებზე რწყავს და ახარებს ყვავილებს და სადღესასწაულო დღეებში ოთხი ერთად რექს, უზარმაზარ ზარს, კარებდაგმანული ტაძრის დადუმებულ სამრეკლოს. როცა ამ მოხუცს გავესაუბრეთ, გვითხრა, ჩვენ გვიამაყება, რომ ჩივიტას ყოფილი საუნჯე დღეს იტალიისა თუ ზოგიერთი სხვა ქვეყნის მუზეუმებს ამშვენებს. დარბევის დროს უცხომაც ბევრი რამ გაიტაცა ჩვენი ქალაქიდან, მაგრამ ახლა იმაზე გვწყდება გული, ტერი რომ მოვიდეს, ისევ წასაღები აღარაფერი დახვდებაო. მოხუცის სიტყვებმა გაგვახსენა ერთი ჩვენებური თქმულება. ქართველ დიდებულთან შვილები მოვარდნენ, ტერი მოდის და სიმდიდრე სასწრაფოდ გადაუმალოთო. ხელი არ ახლოთ არაფერს, რაცა გვაქვს, ყველაფერი გამოფინეთ, თქვა დიდებულმა. ეგა გვაკლია, ქართველი კაცის ოჯახში მოვიდეს გადამთიელი ავაზაკი და წასაღები ვერაფერი ნახოს. ამიტომ წარუმძღვარეთ ჩვენს ფილმს ჩივიტას ჩანახატი პროლოგის მაგიერ.
იყიდება საქართველო მინდორველით თაგორით წით ვენახით სათესით წარსულის ისტორიით მომავლის სვებენით შვენიერი ენით ვაშკაცური ხასიათით სტუმართ მოყვარეობით ჩუქურთმიანი მონასტრებით და ეკლესიებით ერით მერით მალხაზი ბავშვებით ვერცხლის ფერთმით შემოსილ პატივსადებ მოხუცებით ყიდის ყველა ვაჭარი ავაზაკი დიდი და პატარა ჭკვიანი და სულელი ლოთი და პირაკრული იყიდება ყველგან ქუჩაში და სახლში თეატრში და სასამართლოში სასწავლებელში სატუსაღოში მატარებელში დილით და ღამით დარში და ავდარში იყიდება ერთიანად შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე იყიდება ნაწილ-ნაწილ იყიდება პატარ-პატარა ნაჭრებად ნისიად უფასოდ ნაღდად დროებით და სამუდამოდ იყიდეთ ბარემ თლად გაწეწეთ და გაგლიჯეთ რასაც საქართველო ერქვა და რაც დღეს ოხრად დარჩენილი აძღებს ყორნებს და გულს უკლავს უძლურ ჭირისუფალს ნიკოლ ორთქიფანიძის ეს ნაგვიანების სულის ყივილი თითქმის მთელს ჩვენს წარსულს ეხება და არც მე-19 საუკუნე აღმოჩნდა გამონაკლისი ათას 811 წელი რუსეთის იმპერატორის არაკანონიკური ბრძანებით გაუქმდა ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალია ანუ დამოუკიდებლობა რასაც ჩვენი ეკლესია მე-5 საუკუნიდან ფლობდა ახალი ბრძანებით ის შეიყვანეს რუსეთის ეკლესიის წმინდა სინოდის შემადგენლობაში მე-14 ადგილზე და ამ დროიდან ვიდრე 1917 წლამდე ქართულ ეკლესიას კათალიკოს პატრიარქის ნაცვლად ეგზარხოსები მართავდნენ. რუსული პროგრესული ინტელიგენციის ბევრმა წარმომადგენელმა აღიმაღლა ხმა ცარიზმის ამ მორიგი უსამართლო ქმედების წინააღმდეგ. მაგრამ ამაოდ. 1907 წელს მოსკოვში გამოცემულ წიგნში სუჯბი გრუზინსკეი ცერკვი ქართველი ერის მეგობარი და მისი კულტურის მოამაგე მოსკოვის უნივერსიტეტის პროფესორი, მრავალი სახელმძღვანელოს ავტორი ნიკოლაი დურნოვო წერდა. Доблестный грузинский народ, более 12 веков на своих плечах выносивший нашествие магометанских полчищ, арабов, персиан, турок и кавказских горцев, сохранил православие во всей чистоте. А после потери автокефалии с 1811 года монастырей в Грузии закрыто 15, церквей более 800. Вот плоды хозяйничания и управления русской духовной бюрократии в Грузии. Присоединяется к сказанному разграбление грузинских монастырей и святынь, стоивших десятки миллионов рублей, и взятие в казну грузинских церковных имуществ, стоивших до 150 миллионов рублей. Снобили руси мецниери, хеловнебис историкоси, Петербургის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსი ნიკოდიმ კონდაკოვი წერდა. Грузинские древности расхищаются под предлогом обновления ветхих икон и крестов. Эти условия действуют разрушительнее, чем прежние нашествия персов и турок. ექვთიმე თაღაიშვილის არქივში დაცულია ერთ-ერთი მისი წერილი ნიუ-იორკში გაგზავნილი ქართველი მეგობრისათვის. გასული საუკუნის 80-იან წლებში წერს ექვთიმე. ვინმე საბინგუსმა, რომელსაც მხატვრული ფოტოგრაფია ჰქონდა პეტერბურგში, ეგზარხოსისაგან მიიღო უფლება გამოეტანა ქართული მონასტრებიდან ძველი ხატები, თითქოს და განახლებისათვის.
ამ საბავით უზურფასესი განძი იქნა გამოტანილი შემოქმედის, ჯუმათის, მარტვილის, ხობისა და საქართველოს სხვა მონასტრებით. მან უმთავრესად წაიღო ქართულ და ბიზანტიურ მინანქროვანი ხატები, გაწყობილი ძვირფასი თვლებით, ჯვრები და სხვა მრავალი. რამოდენიმე წელი გავიდა და არავის არაფერი დაუბრუნებია. ქართველმა მღვდელმთავრებმა ეგზარხოს თხოვეს დახმარება, მაგრამ პასუხად მიიღეს, რომ ხატების შეკეთება ჭიანურდება გამოცდილი ოსტატების უყოლობის გამო. ჯუმათის მონასტრიდან წაღებულია გაბრიელ მთავარანგელოზის ხატი მორთული 11 ბერძნულ წარწეროვანი ქართული მედალიონით და მიქელ მთავარანგელოზის ხატი 10 ქართულ წარწეროვანი მედალიონით. ნაზარცვის საბინგუსმა ძირითადად მიხიდა რუს კოლექციონერებს: ბოტკინს, ბალაშოვს, ზვენიგაროცკის. საბინგუსმა მხოლოდ ზვენიგაროცკისგან მიიღო გასამრჯელოდ 30,000 მანეთი ოქროს. თვითონ ზვენიგაროცკი ასეც წერს საქართველოში თავისი კოლექციონერული მოღვაწეობის შესახებ: 1881 году я совершил путешествие по Кавказу, и у меня появилась потребность, доходящая до страсти, приобретать все, что только было возможно еще. Еще возможно, амбов Звенигородский, да я снишнав с имас, ром сакартвелу им дроисатвис, зирита датуква газарцулат и дулебода, да я сасецихо синам дулеш. დიდი იყო რუსი პროგრესული ინტელიგენციის აღშფოთება. კონდაკოვმა დიმიტრი ბაქრაძესთან ერთად მოხსენებითი ბარათი გაუგზავნა იმპერატორს რუსი ეგზარხოსებისა და რუსი საერო პირების მიერ ჩადენილი ქართული მონასტრების უმაგალითო ძარცვის თაობაზე და წერილში თხოვლობდა, რათა კოლექციონერებს დაებრუნებიათ პატრონისათვის ეროვნული განძი და მძარცველები დაესაჯა. ძარცვის სხვა ბევრი შემთხვევაც მოხავდათ ბარათის ავტორებს. მაგალითად, როგორ გაზარცვა ქუთაისის გუბერნატორმა ლევაშოვმა, გელათისა და სვანეთის მონასტრები და მაინც დარჩა დაუჟია. გავიდა დრო და კონდაკოვმა მოსწერა ბაქრაძეს: მაღალ სფეროებში უხერხულად ჩათვალეს ამამბის გახმაურება, რომ საქართველოს ეგზარხოსის ისედაც დაცემული პრესტიჟი საბოლოოდ არ დაცემულიყო. იმხანად სინოდის ყოვლის შემძლე ობერ პროკურორმა პობედონოსცევმაც გაჩუმება ჩათვალა საჭიროდ, რადგან ეს დაემთხვა სწორედ იმ პერიოდს, როცა თბილისის სასულიერო სემინარიის რექტორის ჩუდევსკის მოკვლის გამო საქართველოს ეგზარხოსმა საჯაროდ დაწყევლა და შეაჩვენა ქართული ეკლესია და ქართველი ერი. ამიტომ მისწერა თავადაზნაურობის წინამძღოლმა დიმიტრი ყიფიანმა წერილი ეგზარხოსს, რომელშიც თხოვდა ბოდიში მოეხადა საქართველოს წინაშე. მაგრამ ამის გამო თავად ყიფიანი გაასახლეს სტავროპოლში და მალე ის მოკლული იპოვნეს სასტუმროს ნომერში. როგორც კი შეიტყო სამეფო კართან დიდა დაახლოებულმა ზვენიგაროცკიმ, იმპერატორის სახელზე გაგზავნილი საჩივრის ამბავი, იმპერატორს მანაც აახლა ვრცელი არზა, რომლითაც ატყობინებდა თითქოს მინანქროვანი კოლექცია, იმისთვის მოაგროვა, რომ ერმიტაჟისათვის გადაეცა საჩუქრა. ზვენიგაროცკი იმპერატორის საპასუხო ცნობას არ დალოდებია. ევროპაში გაემგზავრა და იქ თავისი კოლექციის ოქროს აღებავებით შესრულებული რეპროდუქციები უმაღლესი პოლიგრაფიული დონის ძვირად ღირებულ წიგნად გამოსცა. სულ 200 ეგზემპლიარად და ის მიუძღვნა ალექსანდრე მესამეს. ალექსანდრე მესამე მალე გარდაიცვალა და ზვენიგოროცკიმ ერმიტაჟისათვის გადაცემის ნაცვლად კოლექცია მიხიდა პიერპორტ მორგანს. მორგანმა კი თურმე 1917 წელს ქართული მინანქრები ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმს აჩუქა. როცა ქართველი კაცი დაინტერესდები შენი მინანქრების მეტოქეებით გარე სამყაროში, მეცნიერები პირველ რიგში ვენეციისაკენ მიგანიშნებენ. ასე გამოიყურებოდა ვენეცია მე-15 საუკუნის რუკაზე. Единственной соперницей грузинских перегородчатых эмалей в мире является сокровищница Паладоро, находящаяся в соборе Святого Марка в Венеции. Ეს სიტყვებიც კონდაკოვს ეკუთვნის.
იტალიაში მოხვედრისას ყოველთვის გვაწვალებდა დიდი და განუხორციელებელი სურვილი ფირზე გადაგვეღო ვენეციის ცნობილი პალადორო, როგორც მსოფლიოში ერთადერთი მეტოქე ჩვენი ტიხრული მინანქრებისა. გადაგვეღო, რომ საშუალება მოგვცემოდა ერთმანეთისთვის შეგვედარებინა ორი უმაღლესი სინატიფის სხვადასხვა ეროვანი საუნჯი. მაგრამ სამწუხაროდ სან მარკოს ტაძრის საკურთხეველში კინოაპარატით შესვლა ალბათ ამჯერადაც აუხდენელ ოცნებად დარჩება. საქვეყნოდ გახმაურებული ქართული ანსამბლი რუსთავი დღეს კიდევ ერთხელ ესტუმრა იტალიას. მრავალფეროვანი ანსამბლის ერთთვიანი საგასტროლო მარშრუტი, მაგრამ ამ სიაში არაა ვენეცია, ქალაქი, რომელიც ამ ქვეყნად ყველა ეროვნების ადამიანს მისი საკუთარი სიზმარი გონია. და ახლა ჩვენთვის უვენეციოდ ყველაფერი უფერულდება, რადგან ამ საოცნებო ქალაქში კონცერტი კი არა, ექსკურსიაც არაა დაგეგმილი. ვენეციის მერი ნერეოლა რონი ჩვენი უახლოესი მეგობარია, მაგრამ გვიმძიმს მისი შეწუხება, ის დიდათაა დატვირთული. განსაკუთრებით აგვისტო-სექტემბერში, ამ პრესტიჟულ სეზონზე, მსოფლიოს ყველა კუთხიდან ვენეციაში სტუმრად ჩამოსული უცხოელები, მეფეებიცა და დედოფლებიც, პრინცებიცა და ელჩებიც, ყველა მოსანახულებელი ხავს ვენეციის მერს. ჩვენ მას არ შევხმიანები ვართ, მაგრამ ნერეოლა რონიმ თვითონ მოგზავნა ტელეფონით და როცა შეიტყო, რომ ანსამბლიც იტალიაშია, ანსამბლიანად მიგვიწვია ვენეციაში. მიგვიწვია და დაუჯერებელი რამ გააკეთა. იტალიის პარლამენტის დადგენილებით, უკანასკნელი სამი წლის განმავლობაში სან მარკოს მოედანზე აგრძალულია ყოველგვარი ხმოვანი სანახაობის ჩატარება. და მიუხედავად ამ აგრძალვისა, ნერეოლა რონიმ სან მარკოს მოედანზე, რომელსაც კარუზოსა და ჯილის უკვდავი ხმები ახსოვს, აშენა საგანგებო სცენა რუსთავის ანსამბლისათვის. რადიოფიცირებითა და საერთოდ ყველა საკონცერტო აუცილებელი პირობის გათვალისწინებით. ბილეთების გაყიდვაც აგრძალა და ვენეციის მრავალ ეროვან, მრავალათასიან სტუმართათვის უფასო კონცერტის აფიშები დააბეჭდინა სახელდახელოდ. ასეთი პატივისცემის შემდეგ, რა თქმა უნდა, არც გვიფიქრია, მერისათვის კიდევ ერთხელ გვეთხოვა დახმარება სან მარკოს ტაძარში პალადოროს განძის გადასაღებად. კიდევ ერთხელ თქო ვამბობ იმიტომ, რომ შარშან ნერეომ გვითხრა, არ მიწყინოთ, მაგრამ პატრიარქს ვერც მიუმართავ ასეთი თხოვნით, რადგან წინდაწინ ვიცი უარს მივიღებ. კონცერტი ამ საღამოს უნდა შედგეს და ამიტომ ისევ ვესტუმრეთ მერს მუნიციპალიტეტში. ნერეო ბავშვის გახარებული დახვდა. თქვენთვის სიურპრიზი მაქვს. მე და შენმა მეგობრობამ გამაბედინა, რომ პატრიარქისათვის მიმემართა ასეთი წარმოუდგენელი თხოვნი. არ დაგიმალო, მე თვითონ გამიკვირდა, როცა პატრიარქი პალადოროს გადაღებაზე დავიყოლია. გამიკვირდა, რადგან არასოდეს მსმენია, რომ ვინმე კერძო პირს სან მარკოს საკურთხეველში კინოაპარატი შეეტანოს. ბედნიერი ვარ ამით და ბედნიერი ვარ იმითაც, რომ საშუალება მომეცა, მომეწვია შენი მეგობრები ამ საღამოს ვენეციაში საკონცერტო. მართლაც ბედნიერ დღეთა სიაში შევა დღევანდელი დღე. სან მარკოს მოედანზე დატეული, პლანეტის ალბათ ყველა ეროვნების წარმომადგენელთაგან შეკრებილი პატარა მსოფლიო გახდა მოწმე, მონაწილე და მოთაყვანე ქართული საუკუნეებით ნახვეწი და ნაფაქიზების სულიერების ზეიმის.
კონცერტის მუხტის გარდა სულს კიდევ უფრო ისაფორიაქებს, რომ რამოდენიმე წუთის შემდეგ ჩვენთვის გააღებენ უკვე მსახურება დამთავრებული ტაძრის ისტორიულ კარს და სან მარკოს საკურთხეველში შევალთ ჩვენი კინოკამერები. იდუმალებითა აღსავსე სან მარკოს უკვე შუქჩამქრალი ტაძარი. გუძელმთავარი გვეუბნება. ალადოროს საგანძურში დაცული რამოდენიმე მინანქარი სადღაც თქვენი მხრიდან უნდა მომდინარეობდეს. პატრიარქსა და ნერეულ არონის იმაზედაც მოველაპარაკეთ, რომ უახლოესი ორი წლის განმავლობაში ქართულ და ვენეციურ სიძველეთა საგამოფენო გაცვლა მოაწყო. მართლაც დიდებულია ჩვენი მინანქრების ერთადერთ მეტოქედ მიჩნეული პალადორი. მიმწუხრამდე არ გაუშვა აღფრთოვანებულმა აუდიტორიამ ქართველების წინ. კონცერტის ბოლოს ზოგიერთ ევროპელთათვის უჩვეულო და იტალიელთათვის ჩვეული გულუხვობით განადგურეს. და მერე ნერეულ არონიმ, მისმა ოჯახმა, მუნიციპალიტეტის წევრებმა 8 იახტაზე მოათავსეს რუსთაველები და ღამეულ ვენეციაში გაგვაცილეს იქამდე, სადაც უკვე ხმელეთი იწყება და სადაც ჩვენი ავტობუსები გველოდებოდა. იმ დღეს რედენტორედ წოდებული დიდი ტრადიციული დღესასწაული იყო, რომელიც ღამე კანალ გრანდეზე ფეირვერკებით მთავრდება ხოლმე. ფეირვერკების ჩექა ქუხილი ჩვენ სულიერ განწყობასაც გასაოცარი სიზუსტით დაემთხვა.
ამ ალბომს თვალი რომ გადავლოთ საქართველოს მუზეუმის გამოცემა გეგონება. სინამდვილეში კი ეს 1911 წელს და სტამბული ქართული მინანქრების ბოტკინისეული კოლექცია. საქართველოდან გადაცებული განძის დიდი ნაწილი ხახულის ხატის მინანქრები თურქ კოლექციონერ ბოტკინის მფლობელობაში იყო წლების მანძილზე. ცნობილია, რომ 1923 წელს ბოტკინის კოლექცია საქართველოს დაუბრუნდა, მაგრამ სამწუხაროდ ამავე კოლექციის დაუბრუნებელი, ასე ვთქვათ, შინ მოუსვლელი ექსპონატების ნუსხად საკმაოდ დიდი. ზოგი რამ რუსეთშივე დარჩა, ნაწილი კი უცხოეთის ქვეყნებში მიმოიფანა. მაცხოვრისა და ღვთისმშობლის ამ ორი მინანქროვანი ოქროს ფირფიტის ასავალ დასავალიც ბოლო დრომდე არავინ იცოდა. მაგრამ დღეს უკვე მათ ყვალზე შემდგარი აქ ფინეთში ვართ ჩამოსული. ...1982 წელს გრან პალეტ წოდებულ პარიზის დიდ სასახლეში საქართველოს სიძველეთა გამოფენაზე ერთი უცხოელი მანდილოსანი გაგვეცნო ქართველებს. ფინეთში ჩვენმა მუზეუმმა ახლახან ეს ორი გაურკვეველი წარმომავლობის მინანქარი შეიძინაო. თქვა და ორი დიდ ფორმატიანი სლაიდი გვაჩვენა. ვიცით, რომ საქართველო მინანქრული ხელოვნების უძველესი ქვეყანაა და იქნებ თქვენი მეცნიერები დაგვეხმარონ ამ ფირფიტების წარმომავლობის დადგენაში. სლაიდებიც დაუტოვა ჩვენი ხელოვნების მუზეუმის მესვეურთ და თავისი მისამართიც. ეს მინანქრები ამჟამად ქალაქ კუოპიოს მართლმადიდებელი ეკლესიის მუზეუმში ყოფილა. კუოპიო საბჭოთა ტურისტების მარშრუტში არაა შეტანილი, მაგრამ საშუალება გვეძლევა ერთი დღეღამით დავშორდეთ ჯგუფს და ამავე ღამეს გავემართოთ კუოპიოსაკენ. ქართველ მეცნიერთა შორის პირველი ნაშრომი ტიხრულ მინანქრებზე, რომელიც მრავალ ენაზე ითარგმნა, ეკუთვნის ჩვენს განსვენებულ მეცნიერს აკადემიკოს შალვა ამირანაშვილს. არსებობს რუსუდან ყენიას შესანიშნავი გამოკვლევა ხახულის ხატის ჩედურობაზე. მაგრამ ფინეთში მოხვედრილ მინანქართა საკითხის გარკვევა, რა თქმა უნდა, ვერ ასწდებოდა დღეს ამ დარგის საუკეთესო მცოდნეს, ქალბატონ ლეილა ხუსკივაძეს, რომელსაც თავის ფუნდამენტურ ნაშრომში ეს უკვე დადგენილი ჰქონია. გაირკვა, რომ ღვთისმშობელი ორანტა და ქრისტე პანტოკრატორი მეთორმეტე საუკუნის ქართველ ოსტატთა ნახელავია. მათ საოცარი მსგავსება აქვთ ჯუმათის გაბრიელ მთავარანგელოსის ხატზე გამოსახულ ღვთისმშობლისა და მაცხოვრის სახებასთან. ფინელებმა ამ მინანქრების წარმომავლობა ვერ გაარკვიეს, მაგრამ მათი თავგადასავალი სწორედ ფინური არქივების მეშვეობით დავადგინეს. ბოტკინის შემდეგ ფირფიტები ცნობილი ფრანგი ოქრომჭედლის კარლ ფაბერჟეს შვილს აგატონ ფაბერჟეს შეუძენია. ფაბერჟეს შემდგომ მინანქრები ვინმე ანატოლი ბუხერტის კუთვნილებად ეწეულა და მერე ისინი ბუხერტსაც გაუსხვისებია. პირველი ყოფილა ფინელი ქალი ლიზა პოიოლა. 1981 წელს პოიოლას ორივე ფირფიტა კუოპიოს მართლმადიდებელი ეკლესიისათვის მიუყიდია. და აი საეკლესიო მუზეუმიც. შესვლისთანავე თვალში გვეცა მუზეუმის კატალოგი, რომლის ყდაზეც სწორედ ჩვენი მინანქარი აღბეჭდილი. მუზეუმის დირექტორი თავაზით შევხვდა, მაგრამ მინანქრების გადაღების იმედი გადაგვიწყვიტა. დირექტორმა გვითხრა, რომ ასეთი ნებართვის მიცემა შეუძლია მხოლოდ სრულიად ფინეთისა და კარელიის მართლმადიდებელი ეკლესიის არქიეპისკოპოს პავალის, რომლის რეზიდენციაც აქვე არისო.
სათნო და გულღია კაცი აღმოჩნდა ჩვენი მასპინძელი. მას გავასანით ამ მინანქრებზე ქართველ მეცნიერთა დასკვნა და მერე ჩვენი ვარაუდიც მოახსენეთ იმის შესახებ, თუ რატომ ვერ შეძლეს ფინელმა მეცნიერებმა ამ ორი ფირფიტის წარმომავლობის ზუსტი დადგენა. ალბათ იმიტომ, რომ სადღეისო ცნობილია ქართული მინანქარი ქართული სტილისტიკისა და ქართული მინანქარი ბიზანტიური ორიენტაციისა. ისიც აუხსენით, რომ ბიზანტიური ორიენტაციის ქართული მინანქარიც განსხვავებულია თავისი ქართული თავისებურებით, მაგრამ ფინელ მეცნიერთა მსგავსად ბევრ სხვა მეცნიერსაც არაერთხელ მოსვლია ასეთი შეცდომა, როცა ბიზანტიური ორიენტაციის ქართული მინანქარი, განსაკუთრებით ბერძნულ წარწეროვანი, ბიზანტიურად მიუჩნევია ხოლმე. და ბოლოს არქიეპისკოპოს ჩვენი ყოფილი კუთვნილების ფირზე გადაღების ნებართვაც ვთხოვეთ. მასპინძელმა წერილობითი ნებართვა მოგვცა და იმასაც დაგვპირდა, რომ ქართველ მეცნიერთა დასკვნა ამ ორი მინანქრის შესახებ მიღებული იქნება ოფიციალურ სარტიფიკატად და დღესვე დაიწერება სამუზეუმო სტენდზე. უკვე ნებართვით ხელში და უყონებლივ ისევ მუზეუმში დავბრუნდით. თუ დღემდე ჯავშნიანი შუშის ქვეშ სიგნალიზაციით დაცული, ასე უსახელოდ და უწარწეროდ გამოფენილი ჩვენი ორი მინანქარი საეკლესიო მუზეუმის ანონიმურ მშვენიერებად ითვლებოდა, დღეიდან ისინი ქართული ხელოვნების ელჩებად დარჩებიან უცხო ჩრდილოეთში და პლანეტის სხვადასხვა კუთხეებიდან ამ დიდად პრესტიჟულ მუზეუმში ჩამოსული მრავალი ათასი ტურისტი შეიტყობს, რომ ისევ არსებობს ის პატარა, მაგრამ დიდი სულიერების ქვეყანა, რომელიც ჯერ კიდევ ჰეროდეს თავს იწონებდა ასეთ იუნატიფესი ხელოვნების მწვერვალებითაც. ვათვალიერებთ მუზეუმის დიდებულ ექსპონატებს, რომელთაც აქ ალბათ სამუდამოდ მოუწევთ ჩვენი შორეული წინაპრების ნამოღვაწართა ღირსეული მეზობლობა. ესპანეთი და საერთოდ პირენეის ნახევარკუნძული საქართველოსთვის არც ისე უცხო მხარეა. სხვა რომ არაფერი, მადრიდში ფილიპ მეოთხეს კარზე ქართული ელჩობაც კი იყო მე-17 საუკუნის დასაწყისში. მაშინ თეიმურაზ პირველმა საქართველოსთვის დიდ მნიშვნელოვანი მისიით გამოგზავნა ელჩად ნიკიფორე ირბახად წოდებული ნიკოლოზ ირუბაქიძე ჩოლოყაშვილი. ალბათ ბუნებრივი იქნებოდა, რომ ამ ელჩობის ნაკვალევისთვის ჩვენ კინოკამერით თვალის გადევნების სურვილი გაგვჩენოდა, მაგრამ სამისო დრო სამწუხაროდ არ გვექნება. ივერიული ურთიერთობების ხლართს ქართულ-ბასკური სანათესაო ჰიპოთეზის ჩათვლით ვერ შევეხებით სხვაფრივად, მიუხედავად იმისა, რომ ამჯერად სწორედ ბასკეთში ქართული კულტურის დღეებზე მიპატიჟებული დელეგაციის წევრები ვართ. ჩვენ მადრიდში უნდა დავრჩეთ, რადგან საქართველოდან გატაცებული და საქართველოში დაბრუნებული მინანქრების კვალი თურმე აქეთ ესპანეთისკენაც მოდის. დიდი ლამანჩელის სამშობლოში ქვეყნის მთელი მშვენიერება მარტო მადრიდის პრადოში კი არაა თავმოყრილი. ჩვენთვის დღემდე უცნობი კერძო მუზეუმი, ლაზარო გალდიანო,
თავისი ზოგიერთი უნიკალური ექსპონატით სოფლიოს მრავალ განთქმულ განსაცავს საცება ეკრება. აქაურ მინანქრებს მიეძღვნა ესპანურ ჟურნალებში და სტამბული ორი ნარკვევი. ამერიკაში მცხოვრები ჩვენი თანამემამულის პროფესორ ვახტანგ ჯობაძისა. მუზეუმი უკვე მოვინახულეთ. აქ 14 ქართული ტიხრული მინანქარი დაგვხვდა. ლაზარო გალდიანოში კინოკამერით შესვლის ნებართვა არც კი გვითხოვია. მუზეუმი კერძოა და ვინიც ის რა თანხას მოითხოვენ. არადა საცოდაობაა, მადრიდში იყო, მე-12 საუკუნის ქართული მინანქრები აქვე ამ შენობაში გეგულებოდეს და ისინი ფირზე არ დააფიქსირო. საინტერესოა, რომ ლაზარო გალდიანოს კატალოგის ყდაზედაც ფინეთის მუზეუმის არ იყოს, ჩვენი მინანქარია გამოსახული. ალბათ როგორც განსაკუთრებით გამორჩეული ექსპონატი. ვეძებთ გამოსავალს. ალბათ ბარსელონაში მოგვიწევს წასვლა. იქაური მეგობრების სარეკომენდაციო დახმარების იმედით. არქივების მიხედვით მუზეუმის განსვენებულ დამაარსებელს ლაზარო გალდიანოს ეს ტიხრული მინანქრები მორგანისაგან შეუძენია ნიუ-იორკში. და ვინაიდან ცნობილია, რომ მორგანმა რუსეთის იმპერიიდან გატანილი მინანქრები ზვენიგოროდსკისაგან იყიდა, მუზეუმს და ზოგიერთ სხვა მეცნიერსაც ლაზარო გალდიანოს მედალიონებით ზვენიგოროდსკის კოლექციის ნაწილი ჰგონიათ. სინამდვილეში ამ მინანქართა უმრავლესობა ბოტკინის კოლექციიდანაა. მაგრამ როგორ მოხვდა ბოტკინის კოლექციის ნაწილები მორგანთან, ამის დადგენა არ ხერხდება. საფიქრალია, რომ ზვენიგოროდსკიმ ბოტკინისაგან შეიძინა და მერე მორგანს მიჰყიდა თავის დანარჩენ მინანქრებთან ერთად. ბარსელონაში უდროოდროს ჩასულები აღმოჩნდით, ასე რომ მეგობრებისთვის ჩვენი სათხოვარი არც კი გაგვიმხელია. აქ ჩამოსვლას მაინც ვემადლიერებით, რადგან ფირზე აუბეჭდეთ კატალონიის დიდებული ქალაქის ბარსელონას გაუდისეული ხუროთმოძღვრული ძეგლები. იხსენებთ, რომ მადრიდშიც ყავს ერთი მეგობარი, რომელიც ალბათ შეძლებდა ჩვენს დახმარებას. ესპანეთის ტელევიზიის გენერალური დირექტორი. მაგრამ მასთან მისვლა გვერიდება, რადგან ყოველ შეხვედრაზე გვეუბნება ხოლმე: ნეტა ოდესმე, რამეში დაგჭირდეთ, რომ ქართველების ვალი გადავიხადო? გვერიდება, მაგრამ მაინც შევატყობინეთ ჩვენი გასაჭირი. მეორე დღეს სასტუმროში ორი უცნობი ადამიანი გვეწვია მისი წერილით. ბედნიერი ვარ, რომ საშუალება მეძლევა ქართველი მეგობრების ჩემდამი გამოჩენილ ყურადღებას ნაწილობრივ მაინც უპასუხო, იწერებოდა. ჩვენი ტელევიზია უკვე მოელაპარაკა მუზეუმს, შეგიძლიათ მიბრძანდეთ და რაც გნებავთ, ის გადაიღოთ. უხერხულად ვიგრძენით თავი, მაგრამ უხერხულობის გრძნობა სიხარულის გრძნობამ დაჩაგრა და იმავ წამს ლაზარო გალდიანოსკენ გაგმართა. აქაც სტერეოტიპული შეცდომაა დაშვებული. ეს ქართული ბერძნულ წარწეროვანი მინანქრები ბიზანტიურადაა მიჩნეული. მაგრამ ჩვენ უკვე ვესაუბრეთ მუზეუმის მეცნიერ თანამშრომლებს და პირობა მოგცეს, რომ ეს შეცდომა სამომავლოდ გასწორდება.
დაუბრუნდეთ ისევ ზვენიგოროცკის ალბომს, რომელშიც ჯუმათის გაბრიელ მთავარანგელოზის ხატიდან ნაძარცვი 11 მედალიონია დასტამბული. გავიხსენოთ ისიც, რომ ზვენიგოროცკიმ მორგანს მიჰყიდა თავისი მედალიონები. მორგანმა კი ნიუ-იორკის მუზეუმს აჩუქა. ამიტომ წესით 11-ვე მეტროპოლიტენ მუზეუმში უნდა მოხვედრილიყო. მაგრამ ზურაბავალიშვილი ჯერ კიდევ 1921 წელს წერდა ექვთიმე თაღაიშვილს: ნიუ-იორკში 9 მედალიონიაო. ექვთიმე 9 მედალიონს ახსენებს ვასილ დუმბაძის სახელზე ნიუ-იორკში გაგზავნილ წერილში. დღევანდელი სხვა წყაროებიც ამ ციფრს იმეორებენ. თუ კი ასია, სადაა დანარჩენი ორი მედალიონი? სადაა და ერთი მათგანი თბილისშია, წმინდა თევდორეს გამოსახულებით. ჯერჯერობით არ ვიცით, როგორ შეიძლებოდა თბილისში მოხვედრილიყო, ნიუ-იორკში გაყიდული და მერე ნიუ-იორკშივე მეტროპოლიტენ მუზეუმისათვის ნაჩუქარი მედალიონი. ესპანეთიდან დაბრუნებულებს უკანა გზაზე 48 საათიანი ვიზები გვაქვს პარიზში შესაყვანებლად და გვინდა ჩვენი სამინანქრო ეპოპეა ნაწილობრივ იქაც განმარტოს. ამათი წლის წინ პარიზში კლუნის მუზეუმის დათვალიერებისას ჩვენი ყურადღება მიიპყრო ერთმა მედალიონმა და ერთმა მინანქროვანმა ნატეხმა. მედალიონი საოცრად გავდა იმ ბერძნულ წარწეროვან ქართულ მედალიონებს ჩვენთან თბილისის მუზეუმში რომ გვინახავს. მინანქროვანი ნატეხი კი იმ თბილისურ ნატეხს ადრე ბოტკინის კოლექციაში რომ იყო და ხახულის ხატის ფონად რომ ითვლება ჩვენ სამეცნიერო ლიტერატურაში. კლუნის მუზეუმისკენ მიზანს სტრაფულად გამოვემართეთ და უკვე ზუსტად ვიცით, რომ აქა წმინდა დემეტრეს მედალიონი. სწორედ ის მე-11 მედალიონი ჯუმათის გაბრიელ მთავარანგელოზის ხატიდან ზვენიგოროცკის ალბომში რომაა დასტამბული. უჩვეულო შემთხვევაა. შემოსასვლელში ჩვენი კინოკამერა ვერავინ შენიშნა. მუზეუმში კი კამერით რომ მოვხვდით, თავს ვერ ვიკავებთ და ფარულად ვიღებთ ზოგიერთ ექსპონატს. აი ჩვენი წმინდა დემეტრე. და აი ჩვენი ხახულის ხატის მინანქროვანი ფონის ნატეხი. ამერიკიდან აქ როგორ მოხვდნენ ეს მინანქრები, ამის გარკვევას მუზეუმში ვერ დავიწყებთ. მუზეუმიდან ახლა გასწრებაზია საქმე. ამას ალბათ ნიუ-იორკში დავაზუსტებთ, თუ იქ მოხვედრა მომავალში მაინც შევძელით. გავიდა დრო და აი ამერიკაში გამგზავრების საშუალებაც გაჩნდა. ამერიკაში ჯუმათის მონასტრის მედალიონების გარდა ხახულის ხატის მინანქროვანი ფონის ნატეხებიც გვაინტერესებს. ჩვენ კარგახანია ვიცით ქართველ მეცნიერთა ოფიციალურად დამკვიდრებული აზრი, რაც ევროპელმა და ამერიკელმა მეცნიერებმაც გაიზიარეს, რომ ხახულის ხატს მინანქროვანი ფონი ჰქონდა და რომ ამ ფონის ერთი დიდი ნატეხი შარავანდის ნაწილთან ერთად თბილისის მუზეუმშია, ხოლო მეორე ნატეხი პარიზში კლუნის მუზეუმში. ყველაზე მეტი რაოდენობა კი ნატეხებისა ნიუ-იორკის მეტროპოლიტენში უნდა იყოს.
და აი მეტროპოლიტენ მუზეუმში შევდივართ კიდეც. ასე მუზეუმის კორიდორებს გავივლით, მათ გადაღებას არავინ აგვიგრძალავს, მაგრამ როცა დარბაზების შესასვლელთან მივალთ, იქ კინო და ფოტოკამერებს დაგვატოვებინებენ. საოცარ განსაცავებს ვნახავთ და ბოლოს ჩვენი მინანქრების სტენდის წინ აღმოჩნდებით. რადგან კინოკამერა არ შეგვატანიეს, ამჯერად ამ ჩვენი ჩანახატით უნდა ვისარგებლოთ. ხახულის ხატის ფონის ნატეხები აი ასე დაგხვდა თავმოყრილი და დამონტაჟებული. ეს ხუთი ნატეხი ყოფილა მეტროპოლიტენის საკუთრება. სამი ნატეხი კი ფოტოებითაა წარმოდგენილი. აქედან ამ ორი ნატეხის ორიგინალი თბილისის ხელოვნების მუზეუმშია. ამ ნატეხის ორიგინალი კი პარიზში კლუნის მუზეუმში. მეტროპოლიტენის ამ ნაწილს, სადაც ჩვენი მინანქრებია, განაგებს ეგრეთ წოდებული შუა საუკუნეების ხელოვნების დეპარტამენტი. ამიტომ სწორედ მათ თხოვეთ მინანქრების გადაღების ნებართვა, თუმც წარმატების იმედი თითქმის არ გქონია. ჩვენთვის მოულოდნელი და უჩვეულო არაფერი მომხდარა. გადაღებაზე ცივი უარი გვეთქვა. მაგრამ ბოლოს მუზეუმში ისეთი რამ მოხდა, რომ მოყოლა დღირს. რამოდენიმე დღე დავდიოდით მეტროპოლიტენში და სევდიანად ვიდექით ხოლმე ჩვენი ყოფილი საგამძურის სტენდის წინ. და რაც უფრო მეტად ვაგვირდებოდით ამ მინანქრებს, მით უფრო მეტად ვგრძნობდით, რომ მათში რაღაც გვეუცხოებოდა. და ბოლოს და ბოლოს მივხვდით, ეს ნატეხები ნამდვილად არა ხახულის ხატის ფონისა. აბა დააკვირდით ღვთისმშობლის აჩრდილის კონტურს. მისი ორიენტაცია მარჯვნიდან მარცხნივა. ესე იგი, აქ ღვთისმშობელს სახე მარცხნივ აქვს მობრუნებული, ხოლო ხახულის ხატის ღვთისმშობელს კი პირიქით მარცხნიდან მარჯვნივ. არც ზომები ემთხვევა. მუზეუმიდან გამოსვლის შემდეგ მთელი საღამო ფიქრობდით იმაზე, რაც ამ ჩვენი ეგრეთ წოდებული აღმოჩენის შემდეგ მოხდა. მოხდა ის, რომ ჩვენი ეჭვი შუა საუკუნეების ხელოვნების დეპარტამენტს გავანდეთ და ამ მოულოდნელმა ცნობამ დასაწყისში დიდად დააბნია მასპინძელი. მერე კარგა ხანს გრძელდებოდა გაზომვები, შედარებები, ფიცხელი ბჭობა და ბოლოს ყველამ ერთხმა დაღიარა, რომ აშკარა შეცდომაა დაშვებული. მეტად უცნაური სიტუაცია შეიქმნა. მასპინძლებს უხერხულობის გრძნობაც გაუჩნდათ და თითქოს მადლიერებისაც. ისიც გვითხრეს ჩვენი შეცდომა ალბათ ის იყო, რომ ხახულის ხატთან დაკავშირებით ქენს ზოგიერთ წყაროს ბრმად ვენდები. ერთადერთი რაც დარჩა ეჭვ მიუტანელი, ის რომ ნატეხები წარმომავლობით ნამდვილად საქართველოდან. თბილისში დაბრუნების შემდეგ გავეცანით სხვა მოსაზრებებსაც, ზეპირად გამოთქმულსა თუ დასტავნულს. თურმე ადრევე ყოფილა ეჭვი თუ ვარაუდი იმისა, რომ ეს ნატეხები ხახულის ხატის არ უნდა იყოს. მაგრამ მეცნიერებს ალბათ საშუალება არ ჰქონდათ ასე თავმოყრილად და აწყობილად ენახათ სხვადასხვა ქვეყნების მუზეუმებში დაცული ყველა ნატეხი და ამიტომ ოფიციალურად დამკვიდრდა მცდარი ვერსია. დღეს კი როცა ნატეხების დამონტაჟებულად ნახვის საშუალება მოგვეცა, გამოირკვა, რომ ჩვენ დასაბედნიეროდ ხახულის ხატის გარდა კიდევ ჰქონია ჩვენთვის უცნობი დიდებული ხატი, ხატი მინანქროვანი, რომლის დაკლებული ნაწილები ჯერ კიდევ საძებნელი იქნება. ხელოვნების დეპარტამენტის პროფესორს მარგარეტ ფრეზერს თხოვეთ რამდენიმე სიტყვა ეთქვა საერთოდ ჩვენი მინანქრების შესახებ. იახ, ითვლებოდა, რომ ეს მინანქრები ხახულის ღვთისმშობლის ხატის ფონის ნაწილებია. ეს იყო და ეს, რაც ვიცოდით ამ მინანქრების შესახებ. თუ ავაწყობთ ყველა ნატეხს, მივიღებთ ხატის ფონს. ამ ხატზე ღვთისმშობელი ლოცვა დაღმართული ხელებით მართლაც მარცხნივაა მობრუნებული. ხახულის ხატის ღვთისმშობელი კი მარჯვნივაა მიმართული. ამდენად ეს ფრაგმენტები სინამდვილეში არაა ერთი და იგივე ხატის ნაწილები. მაგრამ ჩვენ ოდნავადაც არ გვეპარება ეჭვი, რომ ეს ჩვენი მინანქრებიც ქართული წარმომავლობისა არის. ეს მინანქრები მუზეუმის საუკეთესო ექსპონატებია და ჩვენი კოლექციის სიამაყედ ითვლებიან. ამ ინტერვიუს შემდეგ გულთბილად დავშორდით ერთმანეთს. მაგრამ მინანქრების გადაღებაზე არც მასპინძლებს და არც ჩვენ სიტყვა არ დაგვიძრავს.
Anki rogor davzravdit sitqvas, rotsa shevitqet, ra jdeba kholme metropolitenshi kino gadaghebis qoveli saati. Ertma natsnobma amerikelma agvirsna, ratom ghis ase daujereblat zviri metropolitenshi kino gadaghebi. Muzeumshi mokvedi ekspozitsiis gadagheba, rotsa amisi nebartu arsebobs, turme shesadzlebelia mkholod dasvenebis dges. ამისათვის კი საჭირო ყოფილა სხვადასხვა დარგის სპეციალისტების საგანგებო მოწვევა. გადაღებისათვის აუცილებელი არიან ელექტრიკოსები და სადაც ელექტრიკოსებია, იქ მექანიზმების ყოფნაც სავალდებულოა. გადაღებას უნდა დაესწრონ შუა საუკუნეების ხელოვნების დეპარტამენტის მეცნიერ მუშაკებიც, როგორც ამ განძზე უშუალო პასუხისმგებლები. და რადგან ყველანი არასამუშაო დღეს უნდა იქნენ გამოძახებული, ყოველ მათგანს სამმაგი გასამრჯელო ერთი. აი რატომ ღირს ასე ძვირი მეტროპოლიტენში გადაღების ყოველი საათი. ასე რომ იოლად გადავრჩით, გადაღების ნება რომ არ მოგწეს. ახლა კი გვინდა ვისარგებლოთ, ნიუ-იორკში ყოფნით და თვალი გავადევნოთ სოფლიოში ერთ-ერთი უძველესი ხელნაწერის, პალესტინურ სირიული წარმომავლობის პალიმფსესტის ბეთს, რომლის ყალიც ნიუ-იორკისაკენ მოდის. ცნობილია, რომ ამ პალიმფსესტის ზედა შრე იოანე ზოსიმეს ხელნაწერია. ამ პალიმფსესტის თავგადასავალი ასეთია. ქართველ განმანათლებელთა საქმიანობა სინას მთაზე, წმინდა ეკატერინეს მონასტერში, ჯერ კიდევ მე-6-ე, მე-7-ე საუკუნეებში დაწყებულა. მაგრამ მათი ყველაზე ცხოველი ლიტერატურული მოღვაწეობა მე-10 საუკუნით თარიღდება. როცა სინას მთის სავანეს შეხიზნენ საბაწმინდიდან წამოსული ჩვენი ცნობილი სასულიერო მწერალი, მთარგმნელი, ჰიმნოგრაფი იოანე ზოსიმე და ძმანი მის. ალექსანდრე ცაგარელი აღწერს ამ ხელნაწერს სინას მთაზე ყოფნისას და მეცნიერულ ლიტერატურაში იმ დღიდან ის ცაგარელი 81 სახელით ხდება ცნობილი. 1902 წელი. ივანე ჯავახიშვილი და ნიკო მარის სინას მთას ეწვივნენ და ხელნაწერი იქ აღარ დახვდათ. გაირკვა, რომ ხელნაწერი ვინმე ფრიდრიხ გროტეს შეუძენია და ასე მოხვედრილა პალიმფსესტი გერმანიაში. 1929 წელი. ხელნაწერი ბერლინში, კერძო კოლექციაშია და მაშინ გაეცნო მას გრიგოლ ფერაძე. 1923 წელს კი იბეჭდება ფერაძის წერილი ამ ხელნაწერის შესახებ. ხელნაწერის კვალი ისევ 21 წლით იკარგება. 21 წლის შემდეგ პროფესორი ჟერარ გარიტი აქვეყნებს ცნობას, რომ 1944 წლის 14 აპრილს პალიმფსესტი გაყიდულა ლონდონში სოდბის აუქციონზე. გარიტისათვის ეს უცნობებია მის მასწავლებელსა და სულიერ მამას, მიხეილ თარხნიშვილს. აუქციონზე მყიდველის ვინაობის გამხელა აკრძალულია, მაგრამ ეს საიდუმლოც გამჟღავნდა და გაირკვა, რომ ხელნაწერის მყიდველი იყო ვინმე ფიშერი, ამერიკელი კოლექციონერი ქალაქ დეტროიტიდან. ისევ ნიუ-იორკში. მოგვიანოდ გაირკვა ისიც, რომ ფიშერს ხელნაწერი 14 წლის შემდეგ მიუყიდია ერთი ანტიკვარული ბუკინისტური მაღაზიისათვის ნიუ-იორკში. ამ პალიმფსესტის მნახველთაგან ცნობილია აგრეთვე გერმანელი მეცნიერი ასფალგი და ბელგიელი პროფესორი მიშელ ვან ესბროკი. ალბათ იოლი წარმოსადგენია ქართველი ადამიანის მღელვარება, როცა ნიუ-იორკის ცენტრში მიადგები აბრას, რომელზედაც აწერია კრაუსი, და ამ დროისათვის უკვე იცი, რომ ეს სწორედ ის ბუკინისტი ჰანს კრაუსია, რომელმაც ფიშერისაგან იყიდა ჩვენი ხელნაწერი. და რაოდენ უნდა იმატოს მღელვარებამ, როცა შეიტყობ, რომ 16 წლის წინათ გასაყიდათ ნაყიდი ქართული რელიქვია ჯერ კიდევ გაუყიდველია. ძნელი აღმოჩნდა საუბარი მოხუც კრაუსთან და სამწუხაროდ მომწაგებული გამოვედით მაღაზიიდან. ჩვენ შორის ასეთი დიალოგი გაიმართა. ბატონო კრაუს, ხელნაწერის ნახვა თუ შეიძლება? თქვენ რა ყიდვას აპირებთ?
არა, ამჯერად ყიდვას ალბათ ვერ შევძლებთ, მაგრამ ისე რამდენადაა შეფასებული. თუ არ ყიდულობთ ნახვარ ადგინდან, კატალოგითაც მიხვდებით, რომ ეს ხელნაწერი ფასდაუდებელია. მაგრამ მე სიმბოლიურად მცირე ფასი მაინც დავადე. 285,000 დოლარი. ეს თანხა რამდენად მიაღემატება ჩვენს ტურისტულ შესაძლებლობას, რამდენად სტუმარ მასპინძელი უსიტყვოდ შორდებით ერთმანეთს. მაგრამ კრაუსმა არ იცის, რომ დღევანდელი დღე მასთან ურთიერთობის მხოლოდ პირველი რაუნდია. 2 დღე გრჩება სამშობლოში დაბრუნებამდე და კრაუსის მოდრეკის უკანასკნელ ცდას მხოლოდ ხვალ თუ ჩავატარებ. ასეც მოხდა. მეორე დღეს კიდევ ერთხელ ვესტუმრეთ მოხუც. ბატონო კრაუს, შეძლებით დაგვარად აგრესიულად დავიწყეთ მონოლოგი. თქვენ ხომ ეს ხელნაწერი 16 წლის განმავლობაში ვერა და ვერ გაასხვისეთ? ან ვინ გადაიხდის თითქმის მილიონის მესამედს მხოლოდ იმაში, რომ ხელნაწერი ძველია და დაფლეთილი? ამის მყიდველი შეიძლება იყოს მხოლოდ ის ქვეყანა, ვისთვისაც ის ეროვნული რელიქვიაცაა და მეცნიერული ინტერესის შემცველი წიგნიც. ასეთი ქვეყანა მხოლოდ საქართველოა. ამას ვეუბნებით, მაგრამ ისიც გვახსენდება, რომ უცხოეთში სიტყვიერ პირობას წერილობითი პირობის ფასი აქვს. ბატონო კრაუს, ვერ დაგპირდებით, რომ აუცილებლად ვიყიდით ამ ხელნაწერს, მაგრამ ყოველმხრივ ვეცდებით დავაინტერესოთ ჩვენი მეცნიერებათა აკადემია. კრაუსი გატყდა და ბოლოს დავითანხმეთ იმაზე, რომ გადაგვეღო მისი ინტერვიუც და თვითონ ხელნაწერიც. ოღონდ ყოველგვარი გადაფურცულის გარეშე. უცბელად რომ თქვათ, ჩვენთვის ეს ინტერვიუ იყო ერთადერთი გზა ამ პალიმფსესტის ნახვისა, თორემ მოსაყოლი რაც ჰქონდა კრაუს პირველივე დღეს მოვლენა. მოხუცი ამჯერადაც დიდხანს მოგვითხრობდა ხელნაწერის ისტორიას. ბოლოს ჩვენ დაიღბლად დაიღალა და გამოგვიცხადა ის, რაზედაც ვოცნებობდით. მე თუ აღარ გჭირდებით, ჩემი ქალიშვილი და თანამშრომელი ქალები მოხედავენ. ქალებთან მოლაბარაგება უფრო იოლი აღმოჩნდა და სანამ ფირი გვეყო, ფურცელ მუქთად ვიღეთ ეს 285,000 დოლარიანი შეუვალი ხელნაწერი. დილით სასტუმროში ტელეფონი დაგვირეკა უცნობმა ქალბატონმა მუზეუმიდან, რომელმაც გვითხრა, დილის 10 საათიდან 3 საათის განმავლობაში შეგიძლიათ აწარმოოთ თქვენი კინოგადაღება. ბედნიერები გავეშურეთ მუზეუმისაკენ. მადლიერებისა და მეგობრობის ნიშნად მუზეუმი თავის თავზე იღებს გადაღებასთან დაკავშირებულ ხარჯებსო. მოგვიანოთ შევიტყვეთ, რომ ამ საკითხში ჩვენს სასარგებლოდ ჩარეულა ერთი მეტად გავლენიანი ჩვენი თანამემამულე, გვარად ერისთავი, ამერიკაში დაბადებული, ერთხანს ნიუ-იორკის ვიცე-მერის თანამდებობაზე ნამსახური, ამჟამად საკუთარი საადვოკატო ბიუროს მფლობელი ნიუ-იორკში მეხუთე ავენიუზე. დაი ჩვენი მედალიონები ჯუმათის მონასტრიდან. როგორც ადრევე ვთქვით, ეს წმინდა თევდორეს მედალიონი ფოტოთი რომაა წარმოდგენილი, თბილისში ამჟამად. ისიც ვთქვით უკვე, რომ გვიკვირს, როგორ მოხვდა თბილისში ის მედალიონი, რომელიც ზვენიგოროცკის კოლექციაში იყო ადრე და მერე მორგანისთვის იქნა მიღებული. ამაზე პასუხი თვით ზვენიგოროცკის ჩანაწერებში ვნახეთ. ზვენიგოროცკი ერთხელ გაუქურდავთ და წმინდა თევდორეს მედალიონიც კოლექციონერ ბოტკინისთვის მიუყიდია. ბოტკინის კოლექცია კი 1923 წელს თითქმის მთლიანად დაუბრუნდა საქართველოს და ეს მედალიონიც ასე აღმოჩნდა თბილისში. მეორე ფოტო კი წმინდა დემეტრეს მედალიონისა, რომელიც კლიუნის მუზეუმში ვნახეთ. ზვენიგოროცკის ისიც მორგანისათვის მიუყიდია, მორგანს კი კლიუნის მუზეუმისათვის უჩუქნია. შუაში კი წმინდა გაბრიელის ხატის ფოტოა. და ბოლოს
უცნობი ხატის, ადრე ხახულის ხატის ფონად მიჩნეული მინანქრები. ამ ხატის დაკლებული ნაწილები ჯერ კიდევ საძებნელი იქნება. საძებნელი იქნება სხვა მრავალ საუნჯესთან ერთად, რაც ათასგზის გაზიდულა, ტერგახარებული, ლაშქარ მოშლილი, იავარქმნილი საქართველოდან. სულით უღრუბლობდა მოწმენდილო წინაპარო ჩემო, ზოგჯერ უსაფლავოვდა დაუტირებელო უცხო ძვალშესალაგებში. უსაქართველო დარჩენილი, საქართველოთი რომ ცხოვრობდი, ხმლითა და გონებით რომ იხწვოდი საქართველოსთვის მაშინაც კი, როცა სამშობლო შენი, სამკვიდრო შენი იმ ჩიცსა გავდა ღობეს რომ ეხვეწება ქარს ნუ გამატანო. დღეს შენს ნაკვალებზე დავდივართ შენი შთამომავალნი, ღამეულად გამოსულნი იმ საუნჯის საძებრად ჩვენთვის რომ გქონდა საკაიდღეოდ დაუნჯებული, მაგრამ ეშმაკთ მიმგებების ხელით ქვეყნად რომ მიმოიფანტა როგორც მარგალიტები უდაბნოში. ამ მიმოფანტული უბადლო ეროვნული მშვენიერების კვალზე შედგომა ალბათ უკვე თქვენ დაგედებათ ვალად, ალბათ უკვე თქვენ უნდა იყოთ ხელად 21 საუკუნის ქართველებო, რომლებიც ჯერ არც კი დაბადებულ ხართ, ან მხოლოდ ახლა იბადებით. ღმერთმა უტყუარი გეში, ყისმათი და ნათელი დღენი მოგცეთ ჩვენი საუნჯის სამძებრო გზებზე ხეტიალისას. უკუგეფანტოთ ყველა, ვინც წინ აღგიდგეთ სიბრძნით აღჭურვილი მტერიც და რიყვი შეუსმინარი შინ მყოფი მოგეთეც. შრომაი და მოღვაწეობაი ღირსად ცხოვრებისაი და უწყებაი ღირსისა მის მოქალაქეობისა. კაცობრიობა იმ დროისათვის მაინც მოეგება გონს, იმ დროისათვის მაინც დაცხრებიან და დაგრილდებიან სოფლიოს ამღვრეული ნებები და კაცთა მოდგმა ალბათ უფრო მოიცლის ამგვარი წმიდა ქმედებისათვის. დალოცვილ იქნეს ზნემაღალი ცხოვრება და ღვაწლი თქვენი, შთამომავალნო ჩვენო, პატივდებულ და დიდება განფენილ საქართველოში.